საქართველოს ტერიტორიის 40% ტყითაა დაფარული, რაც 2 მილიონ ჰექტარზე მეტია. აჭარა, აფხაზეთი და რაჭა-ლეჩხუმი ქვემო სვანეთი ტყის საფარით ყველაზე მდიდარია. ჩამონათვალში ბოლო ადგილზეა დედაქალაქი. აქ ტყე მხოლოდ 6 ჰექტარზე გვხვდება. Ების ნაწილი წლების განმავლობაში ნადგურდება. Ამის მიზეზი ძირითადად უკანონო ჭრები და ხანძრებია. 2012-2018 წლებში საქართველოს ტყეებში 4000-ზე მეტი ხანძარი დაფიქსირდა. Ეს და სხვა ინფორმაცია ტყეებში მიმდინარე პროცესების შესახებ უკვე ყველასთვის ხელმისაწვდომია. Atlas Mepa Govji სწორედ აქ მიიღებთ ყველა ინფორმაციას ტყეებისა და მიწათსარგებლობის შესახებ. Თავი მოუყარეთ ბოლო ათწლეულების განმავლობაში არსებულ ყველა ინფორმაციას, რაც კი ტყეზე არსებობდა, მათ შორის ინვენტარიზაციის მონაცემებს, მართვის გეგმებს, ინფორმაციას წიაღის ლიცენზიებზე და შეიკრა საბოლოო ჯამში გარკვეული ინფორმაცია, რომელიც განთავსდა ონლაინ აი ამ ტყისა და მიწათსარგებლობის ატლასში. ზაფხული სეზონის დადგომასთან ერთად ტყეებში დასვენების მსურველების რაოდენობაც გაიზარდა. თუ თქვენ მათ შორის ხართ, ამ რუკის საშუალებით ტურისტული მარშრუტების ნახვაც შეგიძლიათ. ამისთვის საკმარისია ვებგვერდზე შესაბამისი გრაფა მონიშნოთ და ატლასზე ტურისტულ ბილიკებსაც დაინახავთ. ვთქვათ, ტურისტული ბილიკი მოვიზიო ტყეში, ვნახო რომელი ბილიკი სად მიდის, რა მარშრუტს გაივლის, რა კულტურულ მემკვიდრეობას დაახლოებს, იმიტომ რომ გარკვეულწილად იქნება კულტურული ობიექტებიც აქ დატანილი, კულტურული ობიექტები და ტურისტული ძირითადი ღირსშესანიშნაობები მდებარეობს ტყეებში, შესაბამისად შეიძლება რომ მარტივად ამ თვალსაზრისით გამოვიყენო. ტურისტული დანიშნულების გარდა ატლასის გამოყენება მკვლევარებს არასამთავრობო სექტორსა და სახელმწიფო უწყებებსაც შეუძლიათ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოქნილობიდან გამომდინარე ჩვენ ეს გამოვიყენოთ მონიტორინგისთვის. ერთი ეს არის ზედამხედველობა, ნახოთ ტყის კარგვა, ნახოთ რა არის შემატება, როგორი არის ხანძრების დინამიკა, იმიტომ რომ ჩვენ ვიღებთ NASA-დან ამ საიტზე მუდმივად განახლებულ ინფორმაციას სტიქიური უბედურებების შესახებ. ყველა მონაცემი, მათ შორის გეოსაინფორმაციო მონაცემი, ერთიან ელექტრონულ სივრცეში განთავსდება, არამხოლოდ გეოსაინფორმაციო, არამედ თავად დოკუმენტებიც, რაც საშუალებას მისცემს, არამხოლოდ სამთავრობო უწყებებს, რომ დრო და ადამიანური რესურსი დაზოგონ ასეთი სახის მონაცემების მოპოვებისთვის, არამედ ყველაზე კარგი საშუალება სამეცნიერო სექტორისთვის, არასამთავრობო სექტორისთვის და ყველა დაინტერესებული ადამიანისთვის. პორტალის საშუალებით შეგიძლიათ ინფორმაცია დაცული ტერიტორიების ბიომრავალფეროვნებისა და საფრთხეების შესახებ მიიღოთ. ამ ატლასიდან შეიძლება მიიღოთ ინფორმაცია დაცული ტერიტორიების შესახებ, მათი შიდა ზონირების შესახებ, წიაღის გაცემული ლიცენზიების შესახებ, საბადოების შესახებ, რაზე გავლენას ახდენს ტყის ეკოსისტემებზე ან დაცულ ტერიტორიებზე სხვადასხვა ინფრასტრუქტურა, ესეთი როგორიც არის გზები, მილსადენები, ელექტროგადამცემი ხაზები და ასე შემდეგ. პორტალი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს და Global Forest Watch-ის მიერ შემუშავდა. ფინანსურად კი პროექტს გლობალური გარემოს დაცვითი ფონდი და გაეროს გარემოს დაცვის პროგრამა დაეხმარა. მთელი საქართველოს მასშტაბით მუშაობს ეს ატლასი, წარმოდგენილი არის ყველანაირი ინფორმაცია, რაც კი დღეს არსებობს კონსოლიდირებული სახის. ანუ ჩვენ შევაგროვეთ ის ინფორმაცია, რომელიც უკვე არსებობს და ასევე შევქმნით რიგი ინფორმაცია, რიგი მონაცემთა ბაზები ჩვენი პროექტის ფარგლებში. სოფლიო რესურსების ინსტიტუტი 4 წელია საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობს. ეს თანამშრომლობა ტყეებისა და მიწათსარგებლობის ატლასის შემუშავებას მოიცავდა. ეს არის ონლაინ პლატფორმა, რომელიც ყველას აძლევს საშუალებას თვალიადებს ნოსტა განახორციელონ ანალიზი დღესთან დაკავშირებული საკითხების. საქართველოს მოწინავე ქვეყანაა მთელს რეგიონში ტექნოლოგიების გამოყენების თვალსაზრისით. სხვადასხვა დროს კრიზისის გამო საქართველოს ტყეები მძიმე ვითარებაში აღმოჩნდა. 90-იან წლებში ენერგეტიკული, შემდეგ კი ფინანსურ და ადამიანურ რესურსთან დაკავშირებული პრობლემების გამო. საქართველოში 2013 წლიდან სატყეო სექტორის რეფორმის ახალი ტალღა დაიწყო. მისი ერთ-ერთი ნაწილი გულისხმობდა, რომ ქვეყანას ტყეების შესახებ ერთიანი და სრულყოფილი ინფორმაცია ჰქონოდა. ასე შეიქმნა საქართველოს ტყისა და მიწათსარგებლობის ატლასი, რომელიც დღეიდან ყველასთვის ხელმისაწვდომია.